ძალიან დიდი წარმატება გელით რაღაცა გარეთა საქმეში, ანუ საქმიან სფეროში. მე შეგახსენებთ, რომ ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი. გამოიწერეთ არხი, რომ არხი გახდეს თქვენი. ხო, ისეც ჩემთან დაკავშირება, ჩემი ნომერია 591 233 507. გაიხსენეთ, ვინ არის მამაკაცი, რომელიც ძალიან ფაქიზად გეპყრობათ, თბილად გეპყრობათ, გიფრთხილდებათ, რაღაცნაირად გიცავთ. არსებობს ისეთი ადამიანი, ნახეთ. ასევე აი ეს თქვენი ქალური ენერგია და როგორი, ნახეთ, როგორი ძაღლია. ძალიან დიდი მფარველობა აქვს ამ მამაკაცს თქვენდამი, პატივისცემას გამოხატავს, თაყვანს გცემთ თითქოს და ძალიან ერთგულია. შეგიძლიათ ბოლომდე დაეყრდნოთ. შეიძლება ვიზუალურად მიამსგავსოთ კიდევაც, აი, გამხდარი, მაღალი, ხმელი ადამიანი. ბოლომდე შეგიძლიათ დაეყრდნოთ. ერთგულია, როგორც დედოფალს ისე შემოყურებთ თქვენ. საქმე ოცნება, გეგმა, რომელიც აუცილებლად ასრულდება, ოღონდ უნდა გადადგათ ამისკენ მყარი ნაბიჯი და მოგიწევთ გადადგმა ამ ნაბიჯის, აუცილებლად მოგიწევთ. ასევე ჩანს ნახეთ, როგორი რაღაც ჩანს სასიყვარულო, ასე ვთქვათ, სცენარი, სადაც სამი ადამიანი არის და არა, ოთხი ადამიანი არის, ნახეთ, ოთხი ადამიანი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ აი ეს ადამიანი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე შეიძლება გამოჩნდეს თქვენს ცხოვრებაში. ანუ რაღაცა, ნახეთ, სვლა პაუზა, სვლა პაუზა, სვლა. აი ესეთი რაღაც მონაკვეთებით ჩდებოდა თქვენს ცხოვრებაში და გამოჩნდება ისევე თქვენთან სიყვარულით. ამ პირობიდას ხედავთ, რომელიც ეს დიდ ბუზეა. ეს არის თქვენი რაღაც ცოდნა, ან შეიძენთ, ან გააქვთ. აი ნახეთ სახე თქვენი და ამ ცოდნა და პირამიდა. აი დაიმახსოვრეთ, ეს ცოდნა თქვენ მოგიტანთ სიმდიდრესაც, აღიარებასაც, ძალაუფლებასაც. აი სფინქსიც კი აქვს. აი რაღაცა ნახეთ იმ სფეროში შეიძლება ერთადერთი არ იყოთ, შეიძლება სფეროში პირველი ინოვატორი არ იყოთ, მაგრამ იმ სფეროს ერთ-ერთი უძლიერესი წარმომადგენელი, ერთ-ერთი მოწინავე, ერთ-ერთი უპირველესი, ესე შეიძლება თქვა. ხო. აი გვერდზე კიდე როგორი ავაზასავით არის, ეს თქვენი ძალა არის, რაღაც ძალიან დიდი ძალა გაქვთ, ეს ცოდნა არის თქვენი ძალიან დიდი ძალა, ეს არ არის რაღაცა პროფესიის საგნის ცოდნა, ეს რაღაც თქვენი შინაგანი, ასე ვთქვათ, ინერციის ძალაც არის, ძალიან დიდი, ძალიან ძლიერი, რომელიც ამ ყველაფერს აამუშავებს. აი ესეთი ძლიერი არწივის მაგვარი ჩიტი, რომელსაც კლანჭებში რვიანი უჭირავს და მოაფრენს, ეს არის კარმული გაკვეთილი, კარმული ტკივილი, კარმული დასამუშავებელი პროგრამა, რომელიც თქვენ ძალიან კარგად ამუშავებთ, ძალიან გაბედულად ამუშავებთ და სწორედ ეს არის ეს ძალა, რასაც მაჩვენებს, ეს მოგიტანთ. არ ვიცი იცით თუ არა, კარმა თუ ჩაგძირავთ, გაიჭყლიტებით, როგორც დიდი ქვა ისე გაიჭყლიტებით, მაგრამ კარვაც თუ დაამუშავებთ, როგორც ბურთს ისე აბურთავებთ და წარმატებას მოგიტანთ, საჩუქრებს მოგიტანთ სამყაროდან. ისევ და ისევ მამაკაცი, რომელიც ყვავილით დგას თქვენთან, სიყვარულით მოდის. თქვენც უწყდით ხელს, ასევე ნახეთ როგორი სანთელი ანთია ქალის, ასე ვთქვათ, სულში. ძალიან ნათელი ენერგია არის. ნათელი ენერგია არის, სწორად მიდიხართ, აი აჩვენებს ეს ჭიქა, რომ სწორად მიდიხართ. ახლა მე მინდა დაგიხასიათოთ ადამიანი, მამაკაცი წვერს ატარებს და ეს ადამიანი აი ძალიან ძლიერად გიდგათ, ძალიან გფარველობთ, პატრონობთ, მე ერთგულია, ნახე როგორ ძაღლი ყავს, შეიძლება მართლა ყავდეს ძაღლი, გრძელ ყურება. ან ეს აჩვენებს გარდა მაგისა რომ ყავდეს ძაღლი, ძალიან თბილი არის თქვენ დამი, მზრუნველი არის თქვენ დამი და საკმაოდ ავტორიტეტიც ხართ თქვენ. თქვენი წამოწყებები, თქვენი მისიები როგორც ნაძვი ისე იშლება და ძლიერ საყრდენზეა ეს ნაძვი. ძალიან ძლიერ საყრდენზე. ნუ ამ ჭიქიდან აუცილებლად დაანთეთ სანთელი და მადლობა უთხარით სამყაროსთვის, იმ მომავლისთვის, რასაც ვხედავ. იქნება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ტელეფონის არის. ადამიანი, რომელიც გაჩერებულია, რომელიც არა ჩანს, რომელიც სტატიურად არის, გადმოდგამს ძალიან ძლიერ ნაბიჯს, მყარ ნაბიჯს, მაგრამ ჯერ იქნება ტელეფონი. ნუ შეიძლება იყოს ზარი, შეიძლება იყოს მესიჯი, მაგრამ ჯერ იქნება ტელეფონი. წერია ჭიქაში სიტყვა 100 და ინდივიდუალურად რადგან საჯაროდ ვიხედები თქვენთან როგორ რეზონინდება. გულში თუ თქვენ ჩაიფიქრეთ გ პიროვნებასთან ასრულდება, მაგრამ თუ თქვენ ზოგადად სხვა საკითხი ჩაიფიქრეთ, ეს არის ბოქლომი, რომელიც გაიხსნილია. ანუ ბლოკირებული საკითხი გაიხსნება. დიდი სტაბილურობა, დიდი შესაძლებლობები, აღიარება, ფინანსები, წარმატება, ღმერთის წყალობა, სიყვარული, ძველი მეგობარი, არ ვიცი რა სტატუსით არის თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ ძალიან ძლიერი პიროვნება, ძალიან ძლიერი დამცველობით. ნაჯახი ხისტად გადაწყვეტა საქმის. აი აქ ისევ და ისევ ჩანს. აი ამ თქვენს ძალას, აი დაიმახსოვრეთ. თქვენს გამოვლენილ ძალას, ნიჭს, წარმატებას, პოპულარობას, სიმყარეს. ესეთი გაყურებით შეხედავენ. ბევრ ადამიანს გაიცნობთ ამის მერე, კიდევ, კარგად. ეს ყველაფერი იქნება საკმაოდ ძლიერი, სტატიური, მყარი, ეს ყველაფერი წარმატება. და დაელოდეთ ამ ტელეფონზე შეტყობინებას, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს შეტყობინება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი, მე ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი, მას შემდეგ რაც გამოიწერთ თქვენ არხს, თქვენი არხიც გახდება. ხოლო ვისაც სურთ ჩემთან დაკავშირება, ჩემი ნომერია 591 233 507. გეფიშტობებით დროებით.